გამოდის დიდ ძმაო და დედის მთხნელი არა მე დაკრიალა ვარ თაგერ მიგლობას გადაცემაში და გამოვიდა ჩემთან მე ყლეზო კიდე ვარ პასტა ლოქსიღებს ხო რევას მოდი აი ეს ყლეობა გააკეთა ზუკამ კაროჩე და ანუ ეს ყლეობა რატო ვიყიდე სწრაფად ვითხო პასუხს კომენტარებში просто пацаро იყვიძებ და ბოსუხედო ვინა მოკდავი თუფაქია რა ჩემი ისე იმედია ხარაჩემი თავი მე სამჭაჭა შენ მოყარული შერი დანის მინდა დავატო ფურცალსა კალიგრაფია არ ვარიგებ ავტოგრაფებს რომელი პარაგრაფია შანსის რომ იყოს გრაფიო ის მინე ბიოგრაფია უჩეცი ჰელოუინის ლეგენდა ჩემონა ტრაგეკონაკე ამ და დემონსონ ვაშას ინ მა ბრეინ ინ მა ჰენდ ვატ ინ მა ჰედ მე და განაკე უამრავ არ გამოჩნდება გამგებები და მარჩეს კიდრო ვაჩვენებს წინ დაფტრება ხელახები ჯობია ჯუმადი ხოთ კონტის დააყენო ტრაკერ ქუჩა ქუჩა უბანუბან გამემ ფარიანი ჯიბეში პასტა ბუთელი პატარა პიცა კიდა თარიანი სასტავ ხედე და სრული ხამი სამი არი გვერდის ვაკაცი არი აქ ეგზაგლები გავიარე კაპიშონი წამოვიფარე და ძვიმს ელავს შემცითელ თვალებს არ ვუსწორებ სირენას ბუჩქარებ და ბიჭს ნუყვები სასალბეკო ბილიკს ისიქტი გვამცდებს ზურგს უკან ირონი უღიმელს კაროჩე ვიცი რომ ლოგი ძალიან უცნაური დაწყებაა რა. არ ვიცი რომ ვაფშე ამ ლოგს გადავიღები. კაროჩე ალბათ ეხა ნახეთ ვიდეოში რას ნახავთ რაღაც ჟენიები უკვე შეხვდათ. თუ აიდეაში გუშინ უნდა დამეწყო ლოგის გადაღება, მაგრამ დამავიწყდა. ეხა მაგ კათენებული როგორც ყოველთვის, როგორც ჩემს ყველა ლოგში. დღეს მივდივარ თბილისში. და ეხა რატო? ჩემი რაღაც საქმებიდან გამომდინარე, თბილისში ვაპირებდი ბიჭებთან ისედაც ჩასვლას და პაჰოდო გელა ჩვენს მაგაცი თუ იცი. როგორ შეგვიფასებს სიტუაციას? ნორქელა. წესი და რიგით უნდა იცოდეთ. ხო და ბიჭებს დავპირდი რომ ყველანაირად შეიძლება ჩამოვალთ, ხო? ცივილურად რომ გითხრა, ძალიან ტვის მიტკნავ. აი ცეჩი მაგრამ ტელეგრამში და მე ძალიან მინდა და ჩასვლა. ცდილობდი, მაგრამ რაღაცნაირად არ გამომდიოდა. კაროჩე 14 რიცხვია. 14 რიცხვია, სადღაც გამთენის არშუა დღეს 5 საათი და კარზე მიკაკუნებს გრიგალა და გელა და ჩაიცვი მივდივართ. ხო და რაღაცა ესეთ ყლედვიჟენიაში ამოყეთავი და მივდივარ თბილისში თესლი პრეკლუჩენიებისთვის კაროჩე. $15 მილიარდი. ეს ზუსტად ის თანხა, რაც ONE-ის მომხმარებლებმა მოხსნეს. ONE-ის საიტზე არა მხოლოდ მარტივი რეგისტრაცია, არამედ მარტივი დეპოზიტის გაკეთებაც არის შესაძლებელი. ხოლო ამ საიტის მთავარი პრიორიტეტი ის არის, რომ მაღალი გატანის ლიმიტები არის და ნუ ზოგადად სწრაფი გატანაა საკომისიოს გარეშე. ჩვენ დროში მსგავსი საიტებისგან მთავარია დობა და ეს საიტი არის 100% სანდო. ასე რომ ჩვენ მეგობარ კომპანიასთან ONE-თან თქვენ არ შეგექნებათ პრობლემა მოგებული თანხის გატანაზე. და როცა თანხას გაიტანთ, სპეციალურად ONE-მა ამარხისთვის შექმნა პრომოკოდი ZIP, რომელიც გაძლევთ თანხის 500% პირველ 4 დეპოზიტზე. თუ ვინათ რომ გავარმაგოთ თქვენი ქეში დარეგისტრირდით საიტზე ONE-ვინ, რომლის ლინკიც არის ვიდეოს აღწერაში და ასევე აპინულია ვიდეოს კომენტარებში.
ანუ კითხაობოდა დედის ხდებოდა ამიტომ ორი დღის მანძილზე არაფერს არ ვიღებდი მეგობრებო. ეხა თქვენ რა გამოტოვეთ? გამოტოვეთ მგზავრობის მომენტი, გამოტოვებით ის მომენტი რომ ესენი ყელესავით ეწეოდი. Короче, ხალხო ძალიან საინტერესო რაღაც რა. თამაშს ქვია რანიკა. Короче, თამაშს ქვია კაცად კუცი. კარტი თამაშობენ ჯერ მუღამს ვერ გაუგებ. კარტის თამაშია, სამაგიდო თამაშია და რატო უტყავთ ხელზე? სახი, აი ესეთი რაღაცა. ხელში არის ბევრი კარტი ერთად ძალიან სკამია. Copenhagen. ჯერ არ ჯერ. შეგინდა შემდეგთან გადახვიდე შეგვეძებით. დაინტერესდა ბიჭი YouTube-ზე მეგონი ძალიან საინტერესო რაღაც და ერთად რო შეაფერადო შეალამაზო დედის ტყნელი. არ გინდა და ისო აბა სუფედო, მინდა მოკდავით უფაქი აბრად. გასთან ძალიან ბევრი ნივართ რეალურად რა. დარჩინა სიმენა ზრია რა, ახან დაძინების პონჩი დაძინებით იქეთ დავიძინებთ. დღეს როგორც გითხარით, არის დაბადების დღე. აინც, იმიტომ რომ 12-ს გადაცდენილი იყო რომ ვიმოცეთ. მოიხოდებით, მოიხოდებით რა. შენ დაძრეული გაქცო. დაგიوار და შერატული მოთხოვნა. რა მინეც ვიკეთ? აი, კაროჩე, სახაჭაპურე საქვია, დედა მოუტყანი 50-ს, არა, სუკა გადამტელი რა. ესეულად იგებ როგორც სინალოგს, გახსოვს სინალოგი რა ალეურად რა დაიგე რო განდეტელეფონი. ლეს დაი. რომელი ლოგი იყო ხოცა დამავიწყავა, ისე რომ იმის საკესთან გახსოვს. ლეს დაი კიდე. რატო? ლეს დაი. ალეხარ შენ, ბიჭო, გაიგე? იდი ნახოი რა. იგინები ჩემს ბლოგში ცენზურას ვიცავ. ო, ხო. კაი, გამორთი კამერა. ეხა არის Squid Game-ი, ჩაულებრივი. ანუ აი ეხა 20 წუთში ერთხელ ერთი კაცი მოკვდება რა. პირველი ვარ ვაზის უბაში, ვითაც გაინტერესებდა გოგოს. არა, პირდაპირ კამერა ჩავრთე და მეუნე. მე ვარ ვაზის უბაში დაბადებული. რა შუაში? მე 4 საათი გოგოი მომწერეთ ფეხში. აა. მეტრა 60-ის ქვევით დაუკავშირეთ გოგოები, როგორც მე მითხრეს, ეხა ყურში როგორც შემატყობინეს ჩემმა კომპანიონებმა. ის გოგოები რა გაიკეთებია ცხოვრებაში გოგოებმა რომ მოგწერონ მითხარი გიყვეთ? აი რა გაიკეთებია რომ გოგოები მოგწერონ? მე არაფერი არ წწერენ კაცო. ყელეზე დაიკიდე წერან არ ვთქვი. არავინ არ მიწერო თამაშ ჩემი და ყელეობა გააკეთა ზუკამ, კაროჩე და რაღაც დედის წნელი არის სლოკიში მოუკდი ჩაჯმევი მაგრამ აი ეს რითი გააკეთე თუ არ არის საიდუმლო რეცეპტი რა თქმა უნდა არაბი თუ კონი არაბი გაგეთ და ეს არის ხილი არაყი არაყი და ვისკი არაყი ვისკი და კიდე რა ოდნავაა ხელი და ანანასი წვენი თუ რიჟი ანანასის ანანასი ციტრუსი არის ხილის კოქტეილებს ვსვავთ ჩვენ ყოველში შენ რა გიხწერო როგორი ტრაკია გიოს მიდი აბა რაღაცა ირგორი ესე ის ხოვებაში როა მაგრამ სექტორმა შენახე გვალი და მაინც იტყუება უ ფაფუკი იტყუება რაც ამას პარნოა განანახი თენ საქართველოს არ მეკნება ანუ ძრველი ხა ლოგი გამოდის დიდ ძმაო და დედის მტყნელი არა რომ სიმაღლე ხარ შენ შეხვალ ოდნა ჩემი აზრი რა კამერამენი ყლეა ისე უკვე დაასთან გავდივარ ტიტოში რა სახში ვიყავით და ვთვალიერებს მოგვეწონა მაგრამ გაქირავებული იყო და ცუდ მდგომარეობაში დავხვდა რა რასაც მართლა შეჭიდა მომთარველი
გადმოვედი თუ არა იგივე დამეცინე მართლა იმიტომ რომ გათენებული მქონდა ერთი ბრავი ორ დღეში მეზე ამხოლოდ ამხოლოდ სამი საათი და ეხა გამოვასწორე არის დილის 9 საათი ხოი ძალიან დიდი ხანია ვაღუძებ ამათ რა ეს იგი ანუ და არ იმუშება არ იღუძებს და გიორგი გიო რო ადგე შენ ტვინის ტყუნის გარეშე შეიძლება ძალიან თესლობით ვიღებ ეხა ბრატ დადიშე. აი ეს აყლეობა ვიყიდე ჩემი. ცეთა შევე. ანუ აი ეს აყლეობა რატო ვიყიდე? სწრაფად ვითხოვ პასუხს კომენტარებში. ანუ აი ამის ქუჩაში რო ვიარო, ჯერ კამერით რო დადიხარ, სადაც ყლეგონი ხაკუოზე ხარ ხალხს. წკაპა წყუბის ბიჟენიაში ჩავერთე მეც და მე მგონი მომეტყნება ხელები და. კაროჩე ერთი ტუზი. რა ვიცი, სამი ტუზი. რო სამი ტუზი ხო, ერთი ტუზი. ერთი შვიდიანი ან ჯერ აი ლეო პირველ ხელში ნიკაიმენა ჩაუდე ხელი მოიწეხა იმერ. საინტერესო ინფორმაცია რა. სამის ნახევარი არის და წამო რომელ ტყვაზე ვარ? ეხლა რა ჩვენ ლისეგიო რა. ხალხო ასეთი თხოვნა მაქვს თქვენ ეს ვიდეო თუ ავა 15000 ლაიქზე გიოსთან ერთად პატარა გიო. ჩვენ ხალხო ძალიან ძიჟენი არის. აი აქ ხა ვინ რა დროს გამოხტება ხიდან? ვინ რა დროს დამჭრის? ხო ვიღაცა მე შეიძლება ფოთოლი გადაიძროს და დამჭრა. საყა ლეობა იპოვეს. არა, ლეობა რატო არის მაგით ბოქსების აპარატი არის. ხო. რა არის? მორიელები არიან? შეხლე ხო არ ხაცბა შავ ზღვაში ვარ გაზრდი მე ადამიანი კი არ ვარ ხლეო ქათევზა არ ხარ მოვდივ აი ყლესე მკიდია ძმაო თქვენ მიდით მე ახვიქნები 20 წუთი გაუჩერებლად რო ვიარო ტრაკიდან გამომივარდება კუჭი რა შენასაც გრიგაცხორს ო ფაღა ფოტოი ჩამოვარდა ბიჭო შენ ხო არ გაგო ბაყაყი ჩამოფრინდა იმიდან თვარი და აი ბოდიში რო გავხე და აი ესე ქონდა ფეხები გაშლილი რა სახეზე მიმაჭდა ბაყაყი სახეზე მიმაჭდა ბაყაყი ბიჭო აი აქ აქ ნეას ფოტო გადაღებული მეც უნდა გადავიღო ყლეზე მკიდია ძმაო საიდან უცებ არ საიდან მე დაკრიალა ვარ თაგერ მიგლობას გადაცემაში ჩვენ სამი როდის ვიყავთ ყოველს ერთად აუცილებლად ვარშანა ბრატ, DJ Ner Lokas-ის საავტორო გადაცემის ავტორი ზიკო ბრატ. როგორ არა, სადღაც ყოფილი. ფოტოებში ყოფილი, ერთად რა ვიდეოში არ ყოფილი. შანსი არ არის, სადღაც შეგნებოდით. დაბადებით. ანუ ეგ რა საინტერესო რაღაცა, ჩვენ ერთად არ ასდროს არ ყოფილიყავთ. არა, საუკეთესო გადაცემა. შენ კაკია, კაკია რაღაცა. აა, კი, შეიძლება. მე კაკია სიმაში. მიულოს ვიდეოში. მე შენ კაკია და მიგო. არ ეგ არის ხო? და მკვლევარ მე კაკრი გალაშვილი. რომას მიულერის დიშვილი. მესმის რომ ანატრებული ხო ერთმანეთი და გიზოთ ერთად ხო? ვიწევთ რა. დავიწყოთ მე ისიჩი. და ჩემთან მე ყლეზო კიდე ვარ პასტა ლოქს იღებს ხო რევას? ეს აყლეობით იღებ ჩემი დიდი. ეს რა? ოსმო რა? ოსმო პაკეტი. პაკეტი? გრიგალ უცებ მომისმინ. მითიღებ მე კიდე ოსმო პაკეტი. კაცი კამერა. ოსმო პოკეტია. პაკეტი არა ული მისო კარი ფირვია. ყველა ფერს ასმის ხო აგენა. ჩატახელი და აგენა. დაბლა არის და ნასკი არის, პოსტა ისე აქვს მოჭრილი, გადმოვარდილია, გონია რომ ენა არის, ეს ნასკი არის შეჭერა. იმისავით არის კუპატი. კუპატი მაღაზიებში დამოღებული გაქვს ესე თოკი თუ არის. გაქხალო. მოვა ხაი ვაკვატორი და გაქვდი. ბათუმიდან რომ მოვდიოდი თუ ვიყავით იმაზე რა ქვია. ჭოროხზე. იქ იყო ლოდები, აი ეს დიდი ლოდი ფერზე აყვა. კიო ესე დაფერდი. მე ვარ კიდე ყლეში. შენ დაცვია სამშენებლო ზიზინი ბატონო. აქ ერგიო კიდე ერთი ლოდიჭი. ჩაჩარას. აულები ხდება თავო, იბის შესწლები და რეკლამი. პროტიკა რომელიც შეიძლება შეფოთო პავს. ეი, ამინერო, ჩემთან ბევრი გინდა. რომელიც ამბატი რომელიც ნაშტა ჰუკი საღაცნები დაუვარ უჩეცი ჰელოვინის ლეგენდა ჩემონა ტრაგე კონაკე ამ დემონსონ ვაცასი მაბრე იმა ჰენდენ ვაცი მაჰე მე საკანაკე ბუამრაუ ბერეს
Amazeps alagebs, hasus neu viseuram dens, tan arpikro parapes, genus nevis euram dens, tan arpikro parapes, genus nevis euram dens, tan
Tradicjul ciemz padara da zwiel binaši znao. Ale vizori doma uvijek je kakso tu lejsi izgata maše baš. Vem goni bolos man tu bih avi agdros bih avi amba ječim doro magis mene kakira ovi buli ono garo če atas tu ženu vira akca raz. Amo uve dit vso dres kada cvati lidi aši ariko kada cvati li iko krika s hati dan zamo sula. Hvala mara ragac na rati se še vtah litro varša nas tu je gar čerde boda. Čueni makaci pahodu romelic patum ši იყო და ანუ უბრალოდ თბილისში იყო წამოსული და არის ბათუმელი ზურაშა ზურაშაც აპირებდა წამოსას ნუ იტოქში გადავწყვეტეთ რომ დღეს წამოსულიყავით ყველა ერთად ძალიან კაი დრო გავატარეთ მართლა აი ძალიან ვიკაიფეთ მიუხედავად იმისა რომ მე ვაფშე სხვა გონკებში ვიყავი და მაინც ძალიან გავერთე ძალიან ვიხალისე და ძალიან დიდი მადლობაც მოგრიგავს იმიტომ რომ ზე ჩვეულებრივი და ზე ყველასთვის მისაღები პიროვნება იმიტომ რომ წერანს შემოვედი იმას უგნებოდი რომ მეთქი აი გრიგა ეგეთი კაცია თქვა თავისი არაფერი არ აქვს რა აი ყველაფერზე რაც აქვს აი სულ საერთო აქვს რა აი ესეთი ტიპი არა რა მესაკუთრე ტიპი არა ხოაზე ხარ რა ზე ჩოულებრივი კაცი სულ არაფერი არ გააჩნდეს ყოველთვის ბედნიერი არის კაროჩე მაგრამ მეყარ ხარ გრიგა ბრატ 6 საათზე ველოდები TikTok-ში ზურაშას და სუკას ხახო საინტერესო არის ერთი აი ხა ჩამოვედი გამოყლება ამბავი გაიჩით არა 4 კასპაიც ოა ყვერვატრი მივდივართ ეტე 29 25 წამი ხარ დედა მოკ ანუ მარტო 4 კაცი ვარ და აი ეს 240 ლარად 250 ლარად დიახ ან საპარაკო აი ეს მთელი მარშრუტკა არის 5 კაცის ბოზიში ჯობა ხალხო გამოვედით საყვარელ სახში ბრატ გამარჯობა ბეძბილ ბრატო ხარ და აი ჩესნი რო ვიყო 2 დღეა უკვე ბათუმში ვარ რა თესლი არის ხოთაშორის აქ ბათუმში ყოფნა მიუხედავად იმისა რომ იქ და აი გაურობა ძალიან მენატრება უკვე სავარაუდოდ აქ მორჩება ლოგი მაგრამ მინდა ერთი ძალიან საინტერესო რაღაც დავანოს. მერე დაიდება კიდე ერთი ან მაქსიმუმ ორი ვიდეო და დღეს მივდივარ ახალი ტრეკის ჩასაწერად. ტრეკი არის სოლო. იმას გეტყვით რომ დაელოდეთ ახალ ლოგს. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და შევეცდები რომ სამ დღეში ახალი ვიდეო ავტვირთო ზმენს. ბედნიერ კარგად. I'm not afraid of the dark.